Liberty Bank-სა და სოლიდარობის ფონდს შორის პარტნიორობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტის მიხედვით Liberty Bank-ის სხვადასხვა ტრანზაქციის განხორციელებისას ფონდში ხუთი თეთრი გადაირიცხება. საბანკო გზავნილების შემთხვევაში კი Liberty Bank-ი ფონდში შემოსავლის 5%-ს გადარიცხავს. სოლიდარობის ფონდში შესული თანხა ონკოლოგიური დაავადების მქონე პირებს მოხმარდება. ნებისმიერი ადამიანი, ვინც Liberty Bank-ის ბარათის საშუალებით განახორციელებს ნებისმიერ გადახდას, სავაჭრო წერტილი იქნება ეს თუ სხვა რამ, Liberty Bank-ი ყოველ ესეთ გადახდაზე ხუთ თეთრს გადარიცხავს სოლიდარობის ფონდში. ასევე ნებისმიერი ის ადამიანი, რომელიც ისარგებლებს Liberty Express-ის ფულადი გზავნილით, მიღებული შემოსავლის 5%-ს Liberty Bank-ი გადარიცხავს სოლიდარობის ფონდში. ჩვენ პირველ რიგში აქცენტს ვაკეთებთ 18 წლამდე ასაკის სოლიდური სიმსივნეების ბავშვებზე, ხოლო ფონდების მობილიზაციის გაზრდის პარალელურად, ვთქვათ, გააქტიურდება როგორც ონკოჰემატოლოგიური კუთხით ბავშვთა დახმარების კომპონენტები, ასევე გაიზრდება ასაკობრივი სპექტრი ონკოლოგიურ პაციენტთა დასახმარებლად.